კრინჯი სიმღერის გაგონებაზე, პირველი რომელი გახსენდება? არ წახვიდე, არ დამტოვო შენ ზუგა, ჩემთვის ყველაფერია. რატოა კრინჯი? საყვარლობაა. არ მე მიკრინჯება. კი ბატონო, არა პრობლემა. როგორ ხარ? კარგი. თუ rain თუ ბრანგის რო არის KSI. კა KSI? ხო, თუ rain თუ ბრანგ, მერე აღარ მახსოვს როგორ გრძელდება. არ ვიცი, მაგ ხო, ალბათ ვენდობი შენს გემოვნებას, რომ კრინჯობა იქნება. კი ბატონო. კიდე ერთი მომენტი. კიდე მიმღერე და მოგცემ. To rain to bring to the being to აა, ვიცი, თუ the აუ, ეგ მართლა რა საძღრობაა. სიგმა ბოი. რომელი აბა? აი სიგმა ბოი რო არის. სიგმა სიგმა ბოი, სიგმა ბოი, სიგმა ბოი. მერე როგორ არის? Каждый девчонка хочет с тобой. ჯერ სიმღერა, ჯერ რუსული რა არის და მერე კიდე ეგ საზიზღრობა. რუსულს თუ მოусმენთ ბავშვებო, დაიმახსოვრეთ. მოусმენთ მარტო რახმანინოვს. მეტი არაფერი არ ვარგა რუსული მუსიკიდან. იასაშლა სუმა, იასაშლა სუმა, ეგეც კარგი. You are my sunshine. რომელი აბა მიმღერე? You are my sunshine, my only sunshine. თა ლებრონის მიმით. ჰა? ლებრონის მიმით. ლებრონის? ხო, ლებრონ ჯეიმს მიმი რო აქვს. აა, ეგ ხო იმ ბავშვების სიმღერა. You are my sunshine, my only sunshine. რა გინდა? კრინჯობაა. ირნანას არ გიმღერავდნენ კაცო? არა. დედიკო, კაი რა. სიგმა ბოი. რატო? კრინჯობა. კრინჯობა სიგმა ბოი? წაიმღერე აბა. არ იცი, კარგია რო არ იცი, ჯიგარი ხარ. კარგი, აი, კარგი ბავშვი, არ იცის, ჯიგარია. მალინკი ბანანა. ეგ რაღაა? წაიმღერე აბა. მალინკი ბანანა, მალინკი ბანანა, მალინკი ბანანა. იცის. ანუ ყველანი ვთანხმდებით, რომ რუსებს მაგარი კრინჯი სიმღერები აქვთ, ხო? კარგი თაობა მოდის და თქვენი აზრით რომელია ყველაზე კრინჯი სიმღერა დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი ეს მალინკი ბანანა კაია. მალინკი ბანანა. არა, სიგმა ბოი, სიგმა ბოი.